მოგესალმებით. ამ ვიდეოს დასაწყისში მინდა მოგიწოდოთ დატოვეთ თქვენი კომფორტის ზონა და იმის შესახებ თუ რა არის კომფორტის ზონა და როგორ უნდა დატოვოთ ის ოპტიმალურად, ვისაუბრებ ზუსტად ახლა. კომფორტის ზონა ძალიან ბევრს ცმენია და ვიცით რომ არის ესეთი ტერმინი, თუმცა რას ნიშნავს კომფორტის ზონა? რა თქმა უნდა, ეს არ არის ადგილი, სადაც ადამიანი კომფორტულად გრძნობს თავს, კარგად არის, თუმცა ეს არის ის გარემო, ის ჩვეული სიტუაცია, რომელშიც ადამიანი იმყოფება დღიდან დღემდე და რასაც ის მიჩვეულია. შესაძლებელია ეს ყველაფერი მისთვის არ არის იმდენად სასიამოვნო, თუმცა ეს არის ზუსტად ის, რასაც ქვია შეჩვეული ჭირი, შეუჩვეველ ხინს ჯობია. ანუ ადამიანი ეგუება იმ გარემოს, რომელშიც ის იმყოფება და ზუსტად ამას ქვია კომფორტის ზონაში ყოფნა. იმისთვის რომ ადამიანმა დატოვოს კომფორტის ზონა, პირველ რიგში მან უნდა წარმოიდგინოს, როგორ შეიძლება შეიცვალოს ის ყოველდღიურობა, რომელიც მას ახლა აქვს. ანუ მას უნდა გქონდეს ხედვა და ძალიან მნიშვნელოვანია აქვს აქ იმას, რომ ძალიან ხშირად ბავშვობაში მშობლები, მასწავლებლები უკრძალავენ ბავშვებს ოცნებას. ზუსტად ამ დროს ბავშვი კარგავს უნარს დაინახოს მომავალი წარმატებული მე, დაინახოს მომავალი წარმატებები და დაინახოს რაღაცა, რაც ამ კომფორტის ზონის მიღმა შეიძლება იყოს. ამიტომ თუ ყავთ შვილები, თუ ხართ პედაგოგი ან მომავალი მშობელი, აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ოცნება ბავშვობაში ეს არის მზადება იმისთვის, რომ მომავალში უკვე ზრდასრულობაში ადამიანმა მოახერხოს ახალი მიზნების დასახვა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ამ მიზნებისკენ სწრაფვა. კომფორტის ზონას მოყვება გაფართოების ზონა, რომელიც მწვანეთ არის დაშტრიხული დაფაზე. და რას ნიშნავს გაფართოების ზონა? ეს არის ზონა, რომელშიც ადამიანს შეუძლია გადასვლა გარკვეული სირთულეების გადალახვის შემდეგ და ეს სირთულეები არის მისი რესურსების და უნარების შესაბამისი. ანუ ადამიანი ფლობს იმ რესურსებს და იმ შესაძლებლობებს, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ დატოვოს საკუთარი კომფორტის ზონა და გადავიდეს გაფართოების ახალ ზონაში, სადაც არის შეუჩვეველი ლხინი, თუმცა აუცილებლად ლხინი. თუ ადამიანი ისახავს არა ადეკვატურ, არამედ ძალიან დიდ მიზნებს, ანუ მიზანს, რომელიც არის გლობალური, რეკომენდირებულია ამ მიზნის ქვემიზნება დაყოფა. რატომ არის ეს რეკომენდირებული? პირველ რიგში თითეული ნაბიჯის გადადგმა უფრო ადვილი და გასაგები ხდება ადამიანისთვის, ანუ ის ხვდება, რისთვის დგავს თითეულ ნაბიჯს, მას აქვს გლობალური ხედვა და ასევე თითეული ეტაპის ხედვა. იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს არ აქვს ქვეპუნქტებად დაყოფილი მიზანი და არ აქვს სწორად შერჩეული მიღწევის დრო, ანუ უნდა ძალიან სწრაფად მიაღწიოს ძალიან დიდ შედეგს, ამ შემთხვევაში შეიძლება მისი მიზანი გაცდეს გაფართოების ზონას და გადავიდეს პანიკის ზონაში, რომელიც წითლად არის დაშტრიხული. რას ნიშნავს პანიკის ზონა? პანიკის ზონა გულისხმობს იმას, რომ ადამიანს აქვს დასახული მიზანი, რომელიც არის არასაკმარისი დროის ჩარჩოში მოქცეული, ან ადამიანს უბრალოდ არ გააჩნია ყველა ის რესურსი, ცოდნა და უნარი, რომელიც იქნება საკმარისი იმისთვის, რომ გადავიდეს ამ მიზნის მიღწევაზე. აქედან გამომდინარე ეწყება ადამიანს პანიკა და ამიტომ ქვია პანიკის ზონა. ანუ როგორც კი ახლოვდება დათქმული დრო, მაგალითად ადამიანმა გადაწყვიტა ძალიან მოკლე ვადაში ინგლისური ენის შესწავლა, მან დაიწყო ინგლისური სწავლა, თუმცა აღმოაჩინა, რომ სამ თვეში ის ნამდვილად ვერ ისწავლის იმ დონეზე ინგლისურს, რომელიც მისთვის იქნება ოპტიმალური. დღიდან დღემდე ის უფრო და უფრო ნეგატიურ განცდებს განიცდის ამასთან დაკავშირებით, ან თვლის, რომ გარემო არის მის მიმართ არაკეთილად განწყობილი, ან მეორე ვარიანტში თვლის, რომ თვითონ არის არასაკმარისად უნარიანი იმისთვის, რომ ისწავლოს ენა, აი ამ
მოკლე ვადაში, რომელიც მან დათქვა და ამით საკუთარ თვით შეფასებას აქვე ითებს. პანიკის ზონიდან ადამიანი ბრუნდება საკუთარ კომფორტის ზონაში უკვე ახალი ნეგატიური გამოცდილებით და ამ შემთხვევაში არის იმის საშიშროება, რომ კომფორტის ზონა, რომელიც ისედაც უკვე პატარა იყო ადამიანისთვის, კიდევ უფრო დაპატარავდეს და კიდევ უფრო დისკომფორტის მომტანი გახდეს ადამიანისთვის. იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი ისახავს სწორ მიზნებს და სწორ დროის ჩარჩოებს უყელებს საკუთარ თავს, დიდი ალბათობით ის დაიწყებს ამ ნაბიჯების გადადგმას და მიაღწევს სასურველს. მაგალითად, ერთ წელიწადში ინგლისურის კარგ დონეზე ცოდნა და ეს აბსოლუტურად საკმარისია. ის ყოველ თვე დადის გაკვეთილებზე, დამატებით პრაქტიკას იყენებს და ერთი წლის განმავლობაში სწავლობს ენას. ერთი წლის შემდეგ ადამიანისთვის ინგლისური ხდება უკვე ჩვეული. ის ხდება, რომ მას შეუძლია ინგლისურად ლაპარაკი და მისი კომფორტის ზონა ფართოვდება. ფართოვდება. აქედან გამომდინარე, მეტი შესაძლებლობა ჩნდება ამ ადამიანის ცხოვრებაში, რადგან ენის ცოდნით მას შეუძლია საზღვარგარეთ უფრო თავისუფლად წასვლა, უკეთესი სამსახურის შოვნა, ან კიდე რაღაცა ისეთი შესრულება, რაც მას უნდა. და ეს გაფართოვებული კომფორტის ზონა ავტომატურად აფართოვებს უკვე ახალ გაფართოვების ზონას, სადაც ადამიანი ახალ მიზნებს დაისახავს და რა თქმა უნდა მისი პანიკის ზონა კიდე უფრო შორს გადადის. მე მინდა გისურვოთ თქვენ კომფორტის ზონის გარღვევას, მინდა გისურვოთ თქვენი მიზნების მიღწევა და გააკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ თქვენი კომფორტის ზონა იყოს ფართო, თავისუფალი, იყავით კარგად, ბედნიერად და მე იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო იყო სასარგებლო თქვენთვის.